ცალკე გალია ქმაგალა. მაგრამ ეხლა რაც ეს კვირა უყურებ, არც ერთი აღარ არის დაბრა, ხო ვადღობ ან რომ გამოცვლი დროს რაღაცა არ ეტყობა და ეხლა კონსულტაცია ისე უნდა გავუკეთო, თანხი გულიზე ვერ მიმყავ. ანუ ხელში რამე არ დამეჭირება და რაღაცა, მაგიტო ვიტყვი დახმარება, რომ ამ ბავშვებს მივხედავ და მით უმეტეს ამას. ლომაშვილების ოჯახს ძალიან უჭირს. მშობლები ყველაფერს აკეთებენ, რომ ბავშვებს არაფერი მოაკლდეთ. თუმცა ახლა მათ ჩვენი გვერდში დგომა და დახმარება სჭირდებათ. პატარა ლაშა აუცილებლად უნდა მივიდეს ექიმთან. დავეხმაროთ მეგობრებო ამ ულამაზეს ოჯახს. ისინი ხომ ბევრს არაფერს ითხოვენ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.